დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 5 ნოემბერია, ოთხშაბათი, ეთერშია ერთსულოვნების დილა. ტახა მიქიაშვილთან და სოფიო კუჭავასთან ერთად ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებთ. მოგესალმებით, სამწუხარო ამბით უნდა დავიწყოთ დილა. გუშინ გარდაიცვალა საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის წევრი, ტიტულარული მიტროპოლიტი მაღალყოლადუსამღვდელოესი სერაფიმე ჯოჯუა. ძალიან გული დაგწყვეტა მეუფის გარდაცვალებამ, მოლოდნელი იყო ცხადია, იმიტომ რომ გუშინ წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ცუდად გახდა და აი გუშინ უკვე მისი გარდაცვალების ამბავი შევიტყვეთ, წუხვართ, უსამძიმებთ მის ახლობლებს, მრევლს. ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც მეუფე უყვარს, ბევრი სიკეთეა გაკეთებული, დიდი ხნის მღვდელმთავარი იყო და ჩვენი ტელევიზიის სახელით კიდევ ერთხელ მომწუხარებას გამოვთქვამთ მისი მაღალყოლადუსამღვდელოესობის მიტროპოლიტ სერაფიმე ჯოჯუას გარდაცვალების გამო და ყველას გთხოვთ მოიხსენოთ ლოცვებში ახლა შესვენებული მიტროპოლიტი სერაფიმე. ახლა საეკლესიო კალენდარი მოვისმინოთ, შემდგომ გადაცემის ანონსს წარმოგიდგენთ. 5 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოციქულ იაკობს, უფლის ხორციელ ძმას, წმინდა ეგნატე პირველს, კონსტანტინოპოლის პატრიარქს, წმინდა მოწამეებს, სოკრატი მღვდელს და თეოდოტი პონტოელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გილოცავთ ყველას დღევანდელი წმინდანების სენებას, ჩვენს გადაცემას რაც შეეხება ქრისტიანობა და ფსევდო-ქრისტიანობა თემაზე სასაუბროდ შემოგვიერთება ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი სიონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური თბილისის სასულიერო სემინარიის დეკანი მღვდელი გიორგი ვაშალობიძე. გადაცემის მეორე ნაწილი საინტერესოდ გაგრძელდება დედათა ინფორმირებული ჩართულობა ორსულობისა და მშობიარობის პერიოდში. ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდება უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის მრჩეველი ჯანდაცვის საკითხებში მედიცინის დოქტორი ქალბატონი ვერიკო ბაზიარი. 8 ნოემბერს წმინდა ილია მართლის ჭავჭავაძის დაბადებიდან 188 წელი სრულდება. აღნიშნულ თარიღთან დაკავშირებით ილია ჭავჭავაძის საგურამო სახელმწიფო მუზეუმი ღონისძიებებს ემზადება. თემაზე სასაუბროდ გადაცემის დასწრით ნაწილში ჩვენი სტუმარი მოგზაურდება ილია ჭავჭავაძის საგურამოს სახელმწიფო მუზეუმის დირექტორი ბატონი ანდრია ბედუკაძე. ახლა ამის პროგნოზი შევიტყოთ და უკვე შემოგიერთებით მამა გიორგისთან ერთად დაგვაუდგეთ.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გადაცემის პირველ სტუმარს წარმოგიდგენთ ციონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური, თბილისის სასულიერო სემინარიის დეკანი მღვდელი გიორგი ვაშალონიძე. ქრისტიანობა და ფსევდოქრისტიანობა ეს არის ჩვენი გადაცემის თემა. დილამშვიდობის დაგულოცოთ მამაკაცო. დილამშვიდობის. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა, დილამშვიდობის პირველ რიგში თქვენის ნებართვით. მეც გამოხატავ ძალიან ღრმა მწუხარებას მეუფე სერაფიმეს გარდაცვალების გამო, ძალიან ძიმეა, ყველა კარგად იცნობდა მეუფეს და ყველა მიცის მის მიერ აღსრულებული საქმენი კეთილნი ღმერთმა მოიხსენიოს მისი კეთილი საქმეები და ღმერთმა საცასვლელ დამკვიდროს მას უსამძიმრებთ მას და მის მრევლს და სრულიად საქართველოს სამოციქულო ეკლესიას. აქვე კიდევ ერთხელ მევიტყვი რომ მეუფე სერაფიმე დიდი ხნის სასულიერო პირი იყო 1995 წელს გამოირჩიეს ეპისკოპოსად და 20 წელი იგი ბრძანდებოდა საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის წევრი და კიდევ ერთხელ ხმამწუხარებას გამოთქვათ მეუფის გარდაცვალების გამო. მამა გიორგი, ჩვენი თემა არის ქრისტიანობა და ფსევდოქრისტიანობა. პირველი კითხვა ესეთი იქნება, რა არის ქრისტიანობის არსი? რა არის ქრისტიანობა? ზოგადად თქვენი ტერმინი ქრისტე ნიშნავს ცხებულს, ეს სახელი ქრისტეს მიმდევრებს ეწოდათ პირველ საუკუნეში ანტიოქიაში, როგორც საკმოციქულთა წიგნი მოგვითხრობს. თავისთავად ხადია ამ სახელში იგულისხმება ადამიანი, რომელიც ქრისტეს მცნებებს იცავს. ეს არის უპირველესი და უმთავრესი მაცხოვარი ბრძანების სახარებაში, რომ ის ვინც ისმენს ჩემს სიტყვებს და აღასრულებს მას, ვამსგავსებ ადამიანს, რომელმაც კლდეზე დააფუძნა თავისი სახლი და მოვარდნენ ქარნი, ვთქვათ, სხვადასხვა ბუნებრივი კატაკლიზმები და ვერ უყვეს ზვრა სახლს, ვინაიდან კლდეზე იყო დაშენებული. ხოლო კაცს, რომელიც ისმენს ჩემსაც არ აღასრულებს მას, ბრძანის მაცხოვარი, ვამსგავსებ კაცს, რომელმაც ქვიშაზე დააფუძნა თავისი სახლი და ამ ქვიშაზე დაფუძნებულმა სახლმა ვერ გაუგზავნა ბუნებრივ კატაკლიზმს და ის დაეცა. შესაბამისად, ორი ქრისტიანობის ასე ვთქვათ გამოხატულება ორ ასპექტად შეგვიძლია გავაერთიანოთ. ეს არის სმენა და აღსრულება. ეს ერთმანეთისგან განუყოფელი ცნებები გახლავთ, ვინაიდან აი როგორც ნიაკო მოციქული მაგალითად ბრძანებს, რომ მხოლოდ იმის თქმა, რომ ღმერთი წამს ბოროტსაც და კრთის მის წინაშეც და ექვე ბრძანეს მოციქული, რომ როგორც თქვათ, როგორც სხეულია მკვდარი სულის გარეშე, ასევე მკვდარია რწმენა საქმეთა გარეშე. თავისთავად ცხადია, აქ ერთი რამ არის კიდე ძალიან ნიშანდობლივი, რომ როდის წარმოჩნდება ადამიანის ქრისტიანობა. ორი რამ წარმოაჩენს ამას. ერთი განსაცდელები და მეორე საცდურები. გარკვეული გარემოებები, რა თქმა უნდა, როდესაც მაგალითად ადამიანი აღსარებაზე მოდიან, ხშირად ისინი ამობენ, რომ მამაო, მე იმიტომ შევეცოდე, რომ რაღაცა გარკვეული გარემოება მქონდა, ან გარკვეული საცდური მქონდა და ასე შემდეგ. თავისთავად ცხადია, ქრისტიანობა ჩვენ გვეუბნება, რომ სწორედ აღნიშნული გარემოებები წარმოაჩენს ჩვენ როგორი ქრისტიანები ვართ. ასე მაგალითად აი რო დავკონკრეტეთ, მაგალითად თუ კი რაღაც გარკვეულ თქვათ გარემოში ადამიანები ერთმანეთს განიკითხავენ, თქვათ შენს თანაშეერთვები ამ სოდვას თუ განყოფ შენს თავს ამისგან, სწორედ აქ წარმოჩნდება თქვათ ჩვენ როგორი ქრისტიანები ვართ, თქვათ ადამიანები ერთმანეთს მაგალითად ლანძღავენ, ან ასე შემდეგ. ნებისმიერი, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ნებისმიერი გარემოება არის საცდური ადამიანისთვის, მაგრამ მეორე მხრივ ადამიანი ვერ იტყვის, რომელიც თქვათ ვერ გაუძლებს ამ გარემოებას, ის ვერ იტყვის იმას, რომ ის ამ გარემოების მსხვერპლია, ვინაიდან ღმერთმა ადამიანს მისცა საკუთარი ნება, თავისუფალი ნება და ადამიანს შეუძლია რომ განერიდოს სოდვას ან პირუკულ ესე იგი სოდვას თანაშეერთოს. ორივე შემთხვევაში ადამიანის პასუხისმგებლობა სწორედ ამას გამოხატავს სახარებისეული სიტყვები, რომ რასაც დათესავ იმას მოიმკი. თქვენ მოგეხსენება ჩვენი პირველი მშობლების შეცოდებაც კი, როცა მოხდა გულისხმობთ ადამსა და ევას თავისუფალ ცხადია, მათ ჰქონდათ ეს გარემო, ან ზოგადად არ არსებობს სოდვის აღსრულება რაღაც გარკვეული გარემოების გარეშე. ყოველთვის რაღაცა გარემოება ქმნის იმის საშუალებას, რომ ადამიანმა შესწოდოს, მაგრამ გახსოვთ ჩვენი პირველი მშობლების შეცოდების გამო
ღმერთმა ისინი დასაჯა და თითქოს უყურით აი ერთია შეცოდება და მეორეაში აი ქრისტიანობა რას გვეუბნება ჩვენ რომ რა თქმა უნდა ყველა ვცოდავთ თავისთავად ხადია მაგრამ აუცილებელია ცოდვის გამოსწორება. ცოდვის გამოსწორება უპირველეს ყოვლისა იწყება სინანულით. ეს ქრისტიანული არსის განუყოფელი ნაწილია თავისთავად ხადია, იმიტომ რომ არ არის კაცი რომელიც სხონდეს და არ ასწოდოს ხო წერია ფსალმებში. შესაბამისად ცოდვილი ადამიანი იმკვიდრებს სასופველოს იმ შემთხვევაში თუ მას ცოდვა მონანიებული აქვს. შესაბამისად სინანული არის, მაგრამ ეხა ესეც ძალიან ესეთი ზოგადი ცდება თითქოს სინანული რითი იწყება საკუთარი შეცდომის აღიარებით უპირველეს ყოვლისა და არა სხვაზე გადაბრალებით, თუნდაც გარემოებებზე, როგორც დაემართა ადამსა და ევას თქვათ, რა, იგივე დაემართათ მათ ერთმანეთს დააბრალეს და ბოლოს ღმერთს გადააბრალეს ყველაფერი, ხო? და აი ღვთის გახსოვთ თქვენ გაგახსენებთ ბიბლიაში წერია, როდესაც ღმერთი როგორც წერს მოსე წინასწარმეტყველი ჩამოდის ედემის ბაღში და ამბობს ადამიანსა და ხარ თავისთავად ხადია ეს კითხვა არ იყო განპირობებული იმით რომ ღმერთმა არ იცოდა ადამიანის ადგილსამყოფელი ღმერთს ვერავინ დაებალება ხო აქ იგულისხმება მისი სულიერი მდგომარეობა ეს ზოგადი კითხვა დღესაც სვამს ღმერთი ამ კითხვას ჩვენს ანუ ზოგადად ადამიანო სადახარ ხარ შენ ჩემთან თუ ცდილობ ჩემს გარეშე ცხოვრებას ჩემი მცდელების მიღმა შენი სამოთხის კეთებას რაც არავითარ შემთხვევაში არ გამოგივა შესაბამისად სინანულისთვის უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანია თქვა იმისა რომ მე ჩავიდინე სხვამ კი არა გარემოებამ კი არ მაიძულა ან სხვა ვინმემ კი არ მაიძულა თქვა და ასე შემდეგ არამედ ეს მე აქედან იწყება და შემდგომ უკვე აი ეფრემასურის ლოცვებში ძალიან კარგად არის ხო ეს ჩამოყალიბებული რომ მომანიჭე მეუფალო განცდა თვისთა ცოდვათა და არა გამკითხავს მისაჩემის ამის შემდგომ უკვე სინანულს თავისთავად მოძდევს უკვე გადაწყვეტილება რატო ამბობთ სინანულს რატო ამახვილებთ ყურადღებას რომ ქრისტიანობის ანუ ადამიანი რო იწოდებოდეს ქრისტიანად აუცილებელია მას კონდეს სინანულის განცდა თუ სინანულის განცდა მას არ აქვს ის ვერ იწოდება ქრისტიანობა იმიტომ რომ ქრისტიანობა რა არის გზა ცხონებისკენ ვერ წავა ადამიანი თუ კი მას სინანული არ გააჩნია რა თქმა უნდა, მამა გიორგი, უნდა ვისაუბროთ აუცილებლად ფსევდოქრისტიანობის შესახებ, ხომ? და მაყურებელს განვმარტოთ თუ რა არის მისი არსი და რაც მოიცავს ის თავის თავში. ეკლესიის წიაღში, ეკლესიის დასაბამიდანვე უგულისხმობთ სულიწმიდის მოფენის შემდგომ იცით თქვენ რომ დაფუძნდა ახალი ართვის ეკლესია. ყოველთვის იყო მცდელობები ადამიანს გარკვეულწილად თუ შეიძლება ასე ითქვას თავის თავზე მოერგო ქრისტიანული ღირებულებები. აი მაგალითად სოფლიო საეკლესიო ისტორია იცნობს 7 მსოფლიო საეკლესიო კრებებს და ამის გარდა ძალიან ბევრ ადგილობრივ კრებებს. ყველა კრების ასე თქვა საფუძველი, ზირითადის ყოველ შემთხვევაში იყო მწვალებლობა. ხო, ანუ მწვალებლობა იცით მოგეხსენებათ ეს არის გაუმართებული მოძღვრება. რატო ვთქვით ეს რომ ნებისმიერი მწვალებლობის სათავე თუნდაც დღეს ავიღო თანამედროვე სექტების თქვა იდეების სათავე არის სწორედ ქრისტიანობის საკუთარი აზრით გააზრება და არა გააზრება იმ მამათა ნაშრომების და თავისთავად ხადია სახარების სწორად გაგების ფონზე რაც რა თქმა უნდა ერთადერთი და შეურყეველი ჭეშმარიტება ამიტომ ეს არის აი მაგალითად კიდე რა ასპექტში შეგვიძლია ხშირია შემთხვევა როდესაც ანუ ძირითადად რა არის ამის სათავეც და ესე უნდა თქვა აუცილებლად რომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო როდესაც ადამიანი კი არ ერგება ქრისტიანობას არამედ ცდილობს რომ საკუთარ თავზე მოირგოს ის და გაამართლოს გაამართლოს საკუთარი ქმედებები ქრისტიანობის ასე ვთქვათ მოშველიები თუ შეიძლება ასე ითქვას. აი მაგალითად აი ყოფითი მაგალითი რომ ავიღოთ, აი მაგალითად საზოგადოების გარკვეული ნაწილი ტაძარში არ დადის და ისინი ამბობენ რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ, ვთქვათ, ჩვენ ღმერთი გვწამს, მაგრამ ტაძარი არ გვინდა, ვთქვათ, სამღვდელოება არ გვინდა და ასე შემდეგ. ეს თავისთავად ხადია ყოვლად მიუღებელი და თუ შეიძლება ასე ითქვას ანტიქრისტიანული სწავლება, თუ ამას სწავლება შეიძლება ეწოდოს რატომ? იმიტომ რომ მოძღვრის გარეშე ვერც ერთი ადამიანი ვერ თანაეზიარება საეკლესიო ცხოვრებას. ხო? ჯერ ვერ მოინათლები, აქედან დავიწყოთ ხო ქრისტიანად გახტობა თქვენ მოგეხსენებათ ნათლისღებით იწყება რა მეორების შობას უწოდებს მაცხოვარი ნამდვილ საიდუმლოს ნიკოდიმოსთან საუბრისას იოანეს სახარებაში ვერ
აი ჩვენ სინანულზე საუბრობდით დასაწყისში, ვერანაირი სინანულის შედეგი ვერ იქნება გამოღებული, თუ კი აღსარებას არ ჩააბარებ. ხო? აღსარება ეს არის განსრულება სინანულზე. თავისთავად ხადია სინანული ეს ცოტა ისეთი პროცესია, მაგრამ აღსარება განასრულებს ამას. და შესაბამისად შენდობის ლოცვის გარეშე, რომელსაც მოძღვარი უკითხავს სულიერ შვილს, ცოდოთა მიტევება არ ხდება. შესაბამისად ცხოვრება შეუძლებელია. ანუ ვერანაირას ვერ ეზიარები, რაც ყველაზე მთავარია თქვენ მოგეხსენებათ, მასხვარი ამბობს ცალსახად სახარებაში, რომ ის ვინც არ ჭამს ჩემს ხორცს და არ სვამს ჩემს სისხლს, ის ჩემში არ იქნება და პირიქით ვინც ჭამს და სვამს, ჩემი შორის გიეს და მე მისთანა. ზიარებაზე დიდი სიწმინდე არ არსებობს. რატომ? ზიარება ეს გახლავთ თავად განკაცებული ღმერთი, მისი სისხლი და ხორცი სრულად ქრისტე. შესაბამისად და ამაზე, როდესაც ადამიანი ეზიარება სწორედ ქრისტეს, უშუალოდ ქრისტე შემოდის მასში და ის შედის თავად ქრისტეში. შესაბამისად მოძღვართან ურთიერთობის გარეშე ვერც ამ დიდ სიწმინდეს მიახლება ადამიანი. ანუ აი სწორედ ეს არის ფსევდო, თქვა, აზროვნება, რა თქმა უნდა, აქ მეორე მხარეა. თავისთავად ცხადია, ბევრი ადამიანი ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვინც ეკლესიაში დადის, თქვა, ყველა ქერუბიმების სიმაღლემდეა მიღწეული, მაგრამ ეს არის აუცილებლობა. ისიც უნდა ვთქვა ჩვენ, რომ ღმერთი, რა თქმა უნდა, ადამიანი ათეისტის რომ იყოს და სიკეთე ქმნას, იმ სიკეთეს არ დაუკარგავს ღმერთი, მაგრამ ჩვენ საუბრობთ რა არის საჭირო ცხოვრება, საკმარისია ეს, აი გახსოვთ მდიდარი ჭაბუკი რომელიც მაცხოვართან დაეუბნება რომ მე ყველაფერი მახსოვ თქვა და მაცხოვარ ასე უნდა გასაგებია მაგრამ ეს არ არის საკმარისი ფაბულა საკმარისი არის ის რომ დაუტევე ყველაფერი და შემომიდეგი მე ეს თავისთავად არ ნიშნავს იმას რომ ადამიანებმა ყველაფერი დაატოვონ აქ რაზეა საუბარი რომ პირველად ვისაყენებ შენ ცხოვრებაში თუ ღმერთს აყენებ პირველად ოღონდ ეს არ უნდა იყოს სიტყვით დაყენება შენი საქმენი რას გამოხატავ. რა თქმა უნდა, ესაა უმთავრესი საქმენმა შენ საქმეთა შენთან გართმართლა და საქმეთა შენთან დაისაჯო სანაცვლოდ ცხოვრება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ძალიან ეხლა მეორე თქვათ თუ შეიძლება ასე ითქვას მეორე ასპექტი. ადამიანები რომლებიც ეკლესიაში დადიან თქვათ. აღსარებელნიც არიან, ეზიარებიან, მაგრამ გადის დრო და მათ ცვალებადობა არ ეხებათ. ისინი არ იცვლებიან. ისინი რჩებიან იმათ რადაც არიან და ხშირია შემთხვევა, როცა უარესებიც კი ხდებიან. აი ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც ისინი ეკლესიაში ეკლესიურად თქვათ დგანან და ასე შემდეგ, მაგრამ ეკლესიის გარეთ გულისხმობ ტაძრის შენობას, ნაგებ ტაძრის გარეთ ისინი აბსოლუტურად ქრისტიანული ღირებულებებისა და მცნებების საპირისპიროდ იქცევიან. ეს ესეც ფსევდოქრისტიანობაა თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ რომ ეკლესია ეს არ არის შენობა, ეს არის ტაძარი თქვა. ეკლესია ეს ვიცით თქვენ ეკლეოს კრებულს ნიშნავს, რომლის თავიც ქრისტეა. შესაბამისად ჩვენ სოფლიოს ნებისმიერ წერტილში ამ ეკლესიის წევრები ვართ. და როდესაც ადამიანს ეს ავიწყდება, თავისთავად ცხადია, მაშინ ის უკვე ხდება თქვათ ცოდვის თანაზიარი. აი ერთი შემთხვევა მახსენდება, აი ყოფითი ერთ-ერთი ადამიანი იყო, რომელიც მეორე ადამიანთან რაღაც გარკვეული ბიზნეს ურთიერთობა ჰქონდა. ორივე აფსარებელი იყო, ერთი მოძროსა, მეორე მოძროსა და ისინი შეხვდნენ, რაღაც საქმე დაიწყეს და ისე მოხდა, რომ ერთ-ერთმა გადაწყვიტა მეორეს მოტყუება. და მეორე მიუხვდა და უთხრა, რომ არ სხვენია თქვა ჩვენ ხომ ბოლოს ტაძარში დავდივართ, მოძრები გვყავს, ამას რატო კადრულობ? ამ მეორემ ესეთი პასუხი გასცა, რომ რა შვაში აქ ტაძარი? ჩვენ საქმე, ჩვენ ბიზნესი გვაქვს. აი, უყურეთ რას გულისხმობთ, რომ სწორედ რა შვაში აქ ტაძარი ხშირად ამას ადამიანები, ანუ თითქოს ტაძარში სხვა ცხოვრები ცხოვრობენ და ტაძრის გარეთ მათ სხვა ცხოვრება აქვთ. და თავისთავად ცხადია ეს ამას გულისხმობთ ჩვენ რომ აი გრიგოლ ღვთისმეტყველი მაგალითად ბრძანებს ბრწყინვალედ რომ დასაბამ და დასასრულ ყოვლისა საქმისა და სიტყვისა შენისა ღმერთი იყავნ. ანუ ყოველი შენი საქმისა და სიტყვის დასაბამი და დასასრული ღმერთი უნდა იყოს. ღვთისთვის უნდა კეთება ეს რას ნიშნავს რომ ნებისმიერ საქმეში რასაც არ უნდა ვაკეთებდე ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ამ საქმეში ურირამ არის შრომის მოყარეობა ბოლომდე და პატიოსნება თქვათ სისრულით, იმიტომ რომ პატიოსნების გარეშე ღმერთი არანაირ საქმიანობას თავისთავად ცხადია არ შეიძლება. მამა გიორგი, თანამედროვეობა და ქრისტიანობა, ეს თემა, ეს საკითხი ხშირად ისმება.
ერთგვარად არსებობენ ადამიანები, ვინც ფიქრობენ, რომ აი ეკლესიამ ფეხი უნაობას თანამედროვეობას. პირველ რიგში ალბათ უნდა ვთქვათ, რომ ღმერთისთვის ყველაფერი თანამედროვე დღეს არის აწყვა ღმერთთან წარსული არ არსებობს და ის ფასეულობები, ის ცნებები ერთ-ერთ საუკუნეში ვერანაირი ტექნოლოგიური მიღწევების მიუხედავად ვერ შეეძლება რა ჩვენ მივიღეთ პირველ საუკუნეში და გინებათ მამზე ცნებებით. აი ამ თემაზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება და რამდენად შეიძლება დაუკავშიროთ ეს საკითხი და გნებავთ ფსევდოქრისტიანობა. რა თქმა უნდა, დიახ, აი სწორი ასე ვთქვათ, შენიშნა და აღნიშნა უფრო სწორად. უპირველეს უნდა ყოვლისა უნდა ვთქვათ ის, რომ ქრისტიანულ ეკლესიას გააჩნია ღირებულებები, რომელიც არ იცვლება. მაცხოვრებ ბრძანებს, რომ ცადა მიწა გადავა, ჩემი სიტყვები კი არ გადავა. ეს ურყევი ჭეშმარიტებაა, რაც საეკლესიო მოძღვრებაშია დავანებული და მეორე მხრივ ეკლესია თავის თვალსაჩინო ყოველთვის ითვალისწინებდა თანამედროვეობის გარკვეულ გამოწვევებს. ეს მარტო დღეს არ ხდება, ნებისმიერ ეპოქაში იყო რაღაც გარკვეული გამოწვევები, რომელთა მიმართებაში ეკლესიას უწევდა პასუხისგაცემა. აი ჩვენ დავასახელეთ 7 სოფლიო საეკლესიო კრება, ხო? რაღაც გარკვეული წყალებლობები როცა წარმოიშობოდა, ეკლესია მსჯელობდა და ადგენდა შემდგომ, თქვათ, გარკვეულ წესკანონს და გარკვეულ მოძღვრებას ამა თუ იმ საკითხთან მიმართებაში. ყოველთვის ჰქონდა ეკლესიას თქვათ, რაც მის ასე ვთქვათ პრეროგატივაში შედიოდა თავის საკუთარი პოზიცია. ეს პოზიცია თავისთავადია ქრისტიანულ მოძღვრებას იყო და არის დღესაც თავისთავადია დაფუძნებული. ასე მაგალითად თანამედროვეობის ჭრილში რო განვიხილოთ, ხო? ეკლესია არ უარყოფს და არ გაურბის და პირიქით მიესალმება მაგალითად აი რას ქვია ტექნოლოგიურ მიღწევებს, რა თქვათ. მაგრამ აქ რიცით რა შეასახმე, რომ ეს ტექნოლოგიური მიღწევას რაში გამოიყენებს ადამიანი. აი ესაა ყველაზე მთავარი. ეკლესია ამბობს, რომ გამოიყენეთ, ჩვენ შეგვიძლია მობილური ტელეფონი გამოვიყენოთ კარგი საქმისთვის და შეგვიძლია გამოვიყენოთ ცუდი საქმისთვის, ხო ასე ნებისმიერი ტექნოლოგიური მიღწევა. აქ არის კიდე მეორე საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სამწუხაროდ აი თანამედროვეობის ყოველთვის ასე იყო პრინციპში, მაგრამ თანამედროვეობაში უფრო კარგად ჩანს ეს ასპექტი, რომ ბაბილონიზაცია, აი რას გულისხმობთ, რომ ადამიანმა, რომელმაც გარკვეულ ტექნოლოგიურ ასე ვთქვათ, მას მიაღწია, ხო? წარმატებას, პროგრესს, დიახ, თითქოს მან დაივიწყა ღმერთი. ანუ ის ცდილობს, რომ საკუთარი სამოთხე შექმნას დედამიწაზე აი ამ ტექნოლოგიებით და მატერიით ღმერთის გარეშე. მაგრამ ასეც არ გამოდის. და რომ არ გამოდის, ამას ყველაზე მეტად ასაჩინოებს რა? ყველაფერი სრულდება. ყველაფერი კვდება ადამიანის ჩათვლით. რაც არ უნდა ადამიანმა მაგალითად აი სამედიცინო სფერო ავიღოთ. სამედიცინო სფერო ძალიან არის განვითარებული, ადამიანს შეუძლია უამრავი თუნდაც პლასტიკური თუ ასე შემდეგ ოპერაცია გაიკეთოს და ასე გაიჯანსაღოს საკუთარი თავი და ასე შემდეგ, მაგრამ რაც არ უნდა ეს გააკეთოს ადამიანმა, ის სიკვდილს მაინც ვერ გაიქცევა ვერას. ანუ ღმერთი მას ახსენებს, რომ ადამიანი ფაქტობრივად მთელი მსოფლიოს ისტორია შეიძლება ასე ითქვას, იყოფა ორ ნაწილად საზოგადოება, რომელიც ამ ისტორიაში ცხოვრობს. ერთი ნაწილი, რომელიც ღმერთს ენდობა და მეორე ნაწილი, რომელიც ცდილობს ამ ქვეყანად შექმნას კეთილდღეობითი ცხოვრება ღმერთის გარეშე და ეს მას არასდროს არ გამოუვა, არ გამოსვლია და არც გამოუვა და არც გამოსდის თავისთავად ცხადია. სწორედ ეკლესია თავისთავად ცხადია, აი მეორე მხრივ ვთქვათ, მეორე ჭრილი ამ საკითხისა გახლავთ ღირებულებები. ეკლესია ვერაძოს ვერ იტყვის გარკვეულ ღირებულებაზე, რომ ეს არის ცოდვა. უკაცრავად, ცოდვაზე ვერაძოს ვერ იტყვის, რომ ეს არის კარგი. ან თავისთავად ცხადია. კი ბატონო, აი ჩვენ ფსევდოქრისტიანებზე საუბრობთ და თქვენ აღნიშნეთ კავშირი, სწორედ ეს არის, რომ ძალიან ხშირია, როდესაც ჩვენ თუნდაც იმ ადამიანებისგან, რომელიც ამბობენ, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ, ხშირია მათგანაც კი მსგავსი წინადადების შემოთავაზება, რომ აი მაგალითად რატომაც არა რაღაცა ცოდვაზე ვთქვათ, რომ ეს შეიძლება მივიღოთ ჩვენ თქვათ. თავისთავად ცხადია ჩვენ ამას ვერ ეკლესია ამას არ კიდევ ერთხელ ეკლესიის დაფუძნებულია ურყევ ჭეშმარიტებასა და ეს ურყევ ჭეშმარიტება თავად ქრისტეს მოცემულია, ხო? ეს არის აი ყველაზე არსებითი რომ ხშირად ეკლესიას უყურებენ ახლა ბოდიში მომითხოვია და ხშირად გავგია ეს რაღაცა ესეთ როგორც რაღაცა არასამთავრობო ორგანიზაციის მსგავს დაწესებულებას და ესე არ არის ეკლესია, ეს არის ქრისტეს მისტიური სხეული, რომელიც კიდევ ერთხელ ქრისტეს თებებზეა დაფუძნებული. შესაბამისად, ის ღირებულებები, რაც ეკლესიის წიაღშია ჩამოყალიბებული
თავისთავად ცხადია არის ურყევი, შეურყვნელი და ზედროული, რომ ასე მაგალითად რავი, უამრავ რამეზე შეიძლება მსგავსი თქვა მაგალითად იგივე მამათმავლობის ცოდვაზე არა, ამაზე ძალიან ბევრი არის საუბარი, ხო? ეკლესია არავის არ სდევნის ამის გამო და არავის არ უვარდებით სახში, მაგრამ მეორე მხრივ ეკლესია ვერ იტყვის ამაზე, რომ ეს ცოდვა არ არის. ვერ იტყვის სამწუხაროდ ეკლესიის წიაღშიც არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს რაღაც გარკვეული სისუსტეა და ცოდვა, ყველა ცოდვა თავის საცხადია სისუსტესაც მოიცავს, მაგრამ ჩვენ ამ ყველაფერს თავის სახელი უნდა ეწოდოს. ერთგვარად ადამიანის უფლებებით არის ეს ყველაფერი შენიღული, შეიძლება ასე ვთქვათ, და თავისუფლების ქვეშ მოიაზრება ეს ყველაფერი. რა არის თავისუფლება, რა თქმა უნდა. აი თავისუფლება, აი თვითონ სიტყვა წარმოაჩენს ამ მნიშვნელობას. თავისუფალი, ანუ როცა შენ ფლობს საკუთარ თავს და პირუკუ როცა ადამიანი მაგალითად აი ეცე ძალიან თითქოს მარტივია ამის გაგება ვთქვათ რომ თუ კი ადამიანი ამბობს რომ მე თავისუფალი ვარ და რაც მინდა იმას გავაკეთებ და ამ შემთხვევაში ნარკომანი ვარ და ვთქვათ ნარკოტიკზე დამოკიდებული ვარ და თავისუფალი რეალურად თავისუფალი კი არ ხარ ნარკოტიკზე ხარ დამოკიდებული ხო ვთქვათ ნებისმიერი ცოდვა როგორც ადამიანი იდენს ნიშნავს ამ ცოდვისადმი დამოკიდებულებას თუ კი და გათავისუფლება ამ ცოდვისგან სწორედ სინანულზე გადის და ჭეშმარიტ თავისუფლება სწორედ გადის ცოდვებისგან გათავისუფლებაში როდესაც შენ ფლობს საკუთარ თავს და საკუთარ თავს აი როგორც მაცხოვრებს ზანებს სასופელი ხდება იიძულების ანუ როდესაც შენ საკუთარ თავს აიძულებ რომ ისე კი არის ხო როგორც ჩვენ გინდა როგორც ჩვენ იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ისა ჩვენ გვინდა თუნდაც ჩვენი თავისთვის არის ზიანის მომტანი ამიტომაც არის ამოიჩვენა რომ იყავ ნება შენი ვითარც სათაშინა აქ რა იგულისხმება რომ უფალო შენი ნების შესაბამისად წარმართე ჩემი ცხოვრება ეს არის ესე იგი არსი ჭეშმარიტ თავისუფლებისა და შესაბამისად ქრისტიანობის ჭეშმარიტ გაგების თუმცა ჩვენ ეს როგორც ახლა თქვენ ბრძანეთ და თავად მაცხოვარი გვეუბნება ამას განკაცებული ღმერთი რომ мама თუ არის შესაძლებელი ამარდე, მაგრამ როგორ ჩვენ გნებავს. კაი ბატონო. და ეს არის ალბათ აი თავარი ფუნდამენტი, მაგრამ დღეს ჩვენ აი ფსევდოქრისტიანობაზე რო საუბრობთ, ხშირად გვემართება რომ ჩვენ ვიგონებთ როგორი ქრისტე ჩვენ გვაწყობს და არა ასეთი როგორი ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ ჩვენ უნდა მოვირკოთ და მათ შორის ეს ხდება სამღვდელოებაზეც, ხომ რომ თქვენ ბრძანეთ რომ ეკლესია ეს არ არის ბუღელი, ეს არ არის შენობა, ეს არის ქრისტეს მისტიური სხეული და ნებისმიერი სასულიერო პირი, რომელიც არის კანონიკურად ნაკურთხი, არის დაფუძნებული და ამ სწავლებაზე, მაგრამ ჩვენ გვემართება რომ იცი რა, мама გიორგი ან мама ვისთანაც მევალ და აი რაღაცა ესე მაწყობს და იქნებ მე მომერგოთ შენ და არა მე კაი გაგებით მოვერგო ან შევასრულო ის რაც მასწავლე ქრისტიანობა. და თან ეს იფუთება იმით რომ 21 საუკუნეა და ახლა რაღაცა ხომ უნდა იყოს დათმობა. ეს თუნება ყოველ დროში იყო სამწუხაროდ დაწყებული ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში და ყოველთვის და რა თქმა უნდა სამუდელო პირს უფრო დიდი პასუხისმგებლობა აქვს ღვთის წინაშეც და იმ სამწყსოს წინაშეც რომელიც ქრისტემ ჩააბარა მას ეს კაი რამე აღნიშნეთ ეს მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვეძახით სიტყვაზე რომ мама გიორგის მრევლი მაგრამ ყველანი ვართ ქრისტეს მრევლი. რა თქმა უნდა აი თუნდაც აი რაც ეს პრობლემას ყოველთვის იყო აი ჯერ კიდევ მოციქულთა ხანაში არის მიმოწერა რომ მაგალითად პავლე წერს რომ ზოგი თქვენგანი ამბობს რომ მე პავლესი ვარ მე ტიმოთესი ვარ მაგრამ პავლე გაეკრა თქვენს გამო ჯვარს ან ტიმოთე მოკვდა თქვენს გამო თქვენ ყველანი ქრისტესნი ხართ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოძღვარმა არასაკუთარ თავს დაუკავშიროს მრევლი არამედ ქრისტეს თავისთავად ხადია აქ არ ილახება მოძღვრის მნიშვნელობაც მოძღვარს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგრამ აი ეს შუალედური რგოლი ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ რათა აი ჩვენ საუბრობთ ქრისტიანობაზე და ფსევდოქრისტიანობაზე რომ ქრისტიანობის არსი მართებულად იყოს მიტანილი მრევლის მიმართ და შემდგომ გაგებული და აღსრულებული მის მიერ. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ და თავისთავად ხადია კიდევ ერთხელ აღნიშნავთ რომ მოძღვრებს ჩვენ ერთიურად დიდი პასუხისმგებლობა გვაქვს ღვთის წინაშე და შესაბამისად თუ კი არასწორად ვასწავლით ამ ყველაფერს და არასწორად გავაგებინებთ სასჯელის ერთიურად დიდი იქნება ჩვენს მიმართ. თუმცა ალბათ мама გიორგი ამასაც გავუსვათ ხაზი ხა თქვენ კარგი რამ თქვით იმიტომ რომ მოძღვარს გაცილებით მეტიც მოიკითხება რადგან ეს ჩაბარდა მაგრამ იგივე შემთხვევაში თუ ქრისტიანი თქვენ ბრძანეთ რომ ნებისმიერი ადამიანი რომელიც მოინათლება ეს უკვე ამ ეკლესიის წევრი ის მას უნდა თუ არა თუ მას აწყობს თუ არა და მოწონს თუ არა ეკლესიურობა თუ ბუდელი ის ეკლესიის წევრია უკვე ეს ერთი მთლიანი წავშიწერია კათოლიკე სამოციქულო ეკლესია იგივე შემთხვევაში თუ ერის ადამიანიც თავისი ცხოვრებით თავისი წესჩვეულებით ან
თავისი გამოგონილი სწავლებით ვინმეს ასწუნებს, ან სხვანაირად განუმარტავს ქრისტიანობას, რასაც მოეთხოვება თუ არა ღვთისთვენაში. რა თქმა უნდა მოეთხოვება ამაზე პირდაპირ. იცით, აი ესე დაყოფა, რა თქმა უნდა, ერთია სამღვდელო, მაგრამ ჩვენ ყველანი ერთი ეკლესიის წევრნი ვართ. შესაბამისად, იერარქიულად ჩვენ ყველანი ქრისტეში ვართ და ყოველ ადამიანს აქვს გარკვეული პასუხისმგებლობა. და აი მაცხოვარი პირდაპირ ზანებს, რომ ის ვინც თქვა არასწორად ასწავლის ერთგან ამბობს რომ ჯობდა არ დაბადებულიყო, მეორეგან ამბობს რომ ჯობდა რომ ლოდი დაედოთ კის თქვა თავზე და წყალში შთაენთქათ. ამიტომ ყველაზე მთავარია ეს შეჯამების სახით რომ თქვა დღევანდელი თემისა გახლავთ ის რომ ადამიანმა სწორად გაიგოს რა არის ქრისტიანობის არსი და შემდგომ გაიაზროს და შემდგომ აუცილებლად მან უნდა გაიაროს გზა განვითარებისა. ისე ვერ ანუ ძალიან ხშირად მე ადამიანი ამ გზაში რაღაცები იცვლება, ღირებულებები ეცვლება და საბოლოო ჯამში ის ნელ-ნელა ყალიბდება და ნელ-ნელა ხვდება თუ რა არის ქრისტიანობის ჭეშმარიტი არსი. მადლობა მამა გიორგი მოგზაურობისთვის. სიონის საპატრიარქო ტაძრის ბოლსახური თბილისის სასულიერო სემინარის დეკანი გიორგი ვაშალომიძე გვესაუბრებოდა. 9 საათი ერთად თაყვანი თუფლისადებელი ლოცვა და დაგებრუნდებით გადაცემის სხვა სტუმრებთან ერთად. ამოუჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული,
გული შემოსული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო Amen.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო საკითხით დედათა ინფორმირებული ჩართულობა ორსულობასა და მშობიარობის პერიოდში. თემაზე საუბრობთ კი შემოგვერთდა უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის მრჩეველი ჯანდაცვის საკითხებში მედიცინის დოქტორი ქალბატონი ვერიკო ბაზიარი. დილომშვიდობის ქალბატონი ვერიკო, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. დილომშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც აღნიშნე, საკმაოდ საინტერესო საკითხი გვაქვს განსახილველად და დავიწყოთ იმით, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ზოგადად ორსულობის საწყის საფეხურზე და თუნდაც მანამდე უკვე რომ ინფორმირებული იყოს ქალბატონი მშობიარობის შესახებ, ორსულობის შესახებ და რა გზა უნდა გაიაროს სანამ თუნდაც დაიგეგმება ორსულობა ან თუ დაუგეგმავი არის, როგორ უნდა შეემზადოს ამ ყველაფრისთვის და რა მოიაზრება ინფორმაციულ სიმდიდრეში, ასე ვთქვათ, რომელიც ასე აუცილებელია დედისთვის. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან აქტუალური თემაა და მეებს გასვაშუქება თქვენ არაერთხელ სადეთ ეს და ძალიან დიდ მადლობას გიხდით, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად დღევანდელ ძალიან რთულ დემოგრაფიულ სიტუაციაში თითოეული ორსულობა, თითოეული ჯანმრთელი ბავშვი ჩვენი ქვეყნისთვის და საერთოდ ზოგადად, მაგრამ ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ ქალის ინფორმირებულობას და არა მარტო ქალის, არამედ საერთოდ ზოგადად წყვილის ინფორმირებულობას და მისი ოჯახის წევრების ინფორმირებულ ჩართულობას ამ პროცესში აქვს დიდი მნიშვნელობა. რა იგულისხმება ამის ქვეშ და როდიდან უნდა დავიწყოთ ეს? მოდი ეს ვთქვათ, როდიდან დავიწყოთ. უნდა დავიწყოთ ალბათ ჩვენ ძალიან ვერიდებით და მე სულ არ მომწონს წლების განმავლობაში, როდესაც აი სექსუალურ განათლებაზე იწყება ლაპარაკი, ყურს ხვდება უშნოდ, არის მიუღებელი, მით უმეტეს ჩვენ სიტუაციაში და მე ხშირად მithქვავს ჩემი კოლეგებისთვის, რომ ჩვენ თუ გვინდა ამ მიმართულებით რა დადებითი ნაბიჯი გადავდგათ, ასე დავარქვათ, როგორც ვთქვია, საერთაშორისო სტანდარტით ჯანსაღი ცხოვრების შესახებ ინფორმაციის მიწოდება. როდიდან უნდა დავიწყოთ? მინდა გითხრათ, რომ ძალიან მშობლებისთვის ინფორმაციის მიწოდება უნდა დავიწყოთ ალბათ ძალიან ადრეული ასაკიდან. აი ეს ხალი ორსულად და ის აჩენს ან ქალს ან ვაჟს ზუსტად უნდა იცოდეს, რომ აი ქალის ჯანმრთელობა იწყება ლამის საჩვილობიდან, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებული ორგანიზმი აქვს ქალს, ღია ბავშვობიდანვე შესაძლებელია თუნდაც ერთმა პატარა შეცდომამ რომ მშობლების ლოგინში ხშირად გადაიყვანო შიშველი ბავშვი ის ბანალური, არააგრესიული შეიძლება ითქვას, მაგრამ დედა და მამა ყოველთვის არის რაღაც გარკვეული ინფექციის მატარებელი, ბავშვისთვის შეიძლება აი მჩვილობიდან გახდეს უშვილობის მიზეზი. ამიტომ რეპროდუქციული, ვთქვათ, ჯანმრთელობის გაფრთხილება აი ამ დროიდან იწყება ქალებში. მამაკაცებს უფრო განსხვავებული ორგანიზმი აქვთ, ასე ვთქვათ, ჩაკეტილი და შესაძლებელია ასეთი მნიშვნელოვანი არ იყოს, მაგრამ აი ესეც კი უნდა იცოდნენ მშობლები. აქედან იწყება ზრუნვა ჯანმრთელი ორსულობისათვის მომზადებისა, ასე ვთქვათ. შემდეგ უკვე როდესაც იზრდება ქალიც და ვაჟიც, მათ უნდა იცოდნენ გარდატეხის პერიოდის თავისებურებები და ყოველთვის უნდა იყოს ხაზგასმული, რომ მათი პირადი რეპროდუქციული ჯანმრთელობა არის აბსოლუტურად საპასუხისმგებლო საკითხი, არა მარტო მისი ოჯახის და გენის გამრავლებისთვის, არამედ სახელმწიფოსთვის და ქვეყნისთვის. ამიტომ ამავდროულად უნდა ეწოდოს ინფორმაცია, რომ ყველა ადამიანს მიმაჩნია, რომ თავისი გენეტიკა უნიკალურია და უნდა რომ დაამემკვიდრდეს. ამიტომ ყოველთვის უნდა ქონდეს ინფორმაცია, რომ თუ უნდა რომ ის მას ჯანსაღი მემკვიდრეობის გამძლებელი ყავდეს, აი ამ დროიდან უკვე გარდატეხის ასაკიდან იწყება ზრუნვა რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე. როგორ ეს ძალიან გრძელი თემა, ეხლა ვერ მოვასწრებ ჩვენ. შემდეგ უკვე თქვენ ძალიან სწორად ბრძანეთ, როდესაც ჩემი დიდი ოცნება, რომ საქართველოში ეთქვათ ერთი დიდი ოცნება, ასე ვთქვათ, ბევრი ოცნებები, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან დიდი ოცნება ის, რომ წყვილი როდესაც იწყებს თანაცხოვრებას, მაქსიმალურად იყოს ხელშეწყობილი სახელმწიფოსგან, რომ მათ არ მოუწიოთ ახლა ახალგაზრდებს ჩვენ გვესმის, რომ ყავთ girlfriend და ასე შემდეგ, boyfriend. არ ვიცი ხა ეს ამდენად მისაღებია და ვილაპარაკოთ, მაგრამ მოცემულობა ესეთი, რომ ეს მაინც ხდება. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევუწყოთ ხელი, რომ მათ გქონდეთ თავისი საცხოვრებელი გარემო და ადგილი, სადაც შესაძლებელია ეს გადავიდეს ოფიციალურად ჯვრის წერით და ხელის მოწვევით დაგვირგვინდეს და შეიქმნას თუნდაც ადრეულ ასაკს მოგულისხმობ, თქვათ აი სტუდენტობის პერიოდში უკვე შეიქმნას ოჯახები. იქვე უნდა შეეწყოს მათ ხელი, რომ თქვათ იყოს საბავშვო ბაღები ის, რომ ბავშვთან ვთქვათ კონტაქტი და მისი მოვლის პრობლემები არ ქონდეთ და ასეთ შემთხვევაში ჩვენ შევამცირებთ არასასურველი ორსულობების დაუცველი სქესობრივი კავშირების რიცხვს, რაც ძალიან დიდ რისკებს უქმნის შემდგომში ორსულობასა და მშობიარობასა. ეხლა ყველაზე დიდი პრობლემა რაც ჩვენ გაგვაჩნია და ეხლა მე უკვე მივდივარ იქ, სადაც ჩვენ მუშაობთ უკვე და გვაქვს ესე იგი დღეს გადადგმული ნაბიჯი, თქვენ იცით რომ მე ბევრჯერ მოგიყავით თქვენ ამის შესახებ.
იაპონიის გამოცდილება გავიზიარეთ და ჩვენ უკვე პილოტურად დავიწყეთ აჭარაში წიგნი დაიბეჭდა და თქვათ უკვე პირველი ივლისიდან მიგდება ეს წიგნი და ჩვენ პერიოდულად ვაკეთებთ აი ხსორთ ზეგდილით მე უკვე მივდივარ ისე ბათუმში 10 დღით და ჩვენ მუდმივად ვაკვირდებით აი ამ პროცესს როგორ იღებენ ქალები როგორი გამოხმაურება მოხდა არა ჩვეულებრივი გამოხმაურება მოყვა ეხლა უფრო დამატებითი აქტივობა გახდა საჭირო ციტრის ძალიან აიწია ინფორმირებულმა ჩვენ სამეცნიერო პერსონალში, იმიტომ რომ ჩვენ გადავამზადეთ ისინი ამ წიგნში მოცემულია ძალიან მოკლედ, მაგრამ მნიშვნელოვანი აქცენტები, ვიცით როგორ ადაპტაცია მოხდა წიგნის. ეს არ არის ზუსტად copy paste, ასე ვთქვათ, იაპონიის გადაღებული ზუსტი მოდელი, იმიტომ რომ ყველა ქვეყანას აქვს თავისი განსაკუთრებული პრობლემები და ამ პრობლემებს მოვარგეთ ჩვენ ინფორმაცია. აი ეს მინდა სწორედ ჩვენ გავაჟღეროთ, რომ ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა არასწორი არჩევანი საკეისრო კვეთის სასარგებლოდ. არასწორი არჩევანი ხელოვნური კვების სასარგებლოდ. აი ამ შემთხვევაში კიდევ აკრძალვა და კატეგორიული მოთხოვნა და ან თქვათ ესეთი კაცრი რჩევა არ მუშაობს. თვითონ უნდა გაიგოს რატომ არის ეს კარგი და ამიტომ უნდა ხოდეს თუ არა არჩევანის საშუალება, თქვათ ქალბატონს, მომავალ დედას, როგორ უნდა იმშობიაროს, თქვათ რა მეთოდით, ბუნებრივად საკეისრო კვეთით და როგორ ბალანსდება ზოგადად ეს საკითხი ძალიან საინტერესოა და საკეისრო კვეთა თუ თქვათ და არ არის ჩვენება ამის, რომ აუცილებლად კვეთა მოხდეს, ხოლმე საკეისრო მეშვეობით მოხდეს ბავშვის დაბადება. ასეთ შემთხვევაში ვისაუბროთ ასევე დადებით მხარეებზე და ვისაუბროთ რისკ ფაქტორებზე, როგორც დედისთვის, ასევე ბავშვისთვის. ძალიან კარგი შეკითხვა. რასაც ამაშია ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის ახლა ამ წიგნში რაც აქცენტი უნდა გაკეთდეს, არა მარტო ამ დედისა და ბავშვის სამახსოვრო ამ ანკეტაში, არამედ ახლა ჩვენ დავბეჭდეთ მშობელთა სკოლის სპეციალური წიგნი, არსებობს ელექტრონული ვერსიაც, მაგრამ დაიბეჭდა 5000 წიგნი უკვე და ვფიქრობ თუ დაემატება ალბათ თბილისს უცებ მოვიცავთ თუ არა და დავიწყოთ მაღალმთიან რეგიონებში დარიგებას. მნიშვნელოვანი აქცენტია გაკეთებული სწორედ საკეისრო კვეთას. აი ნახეთ რა განსხვავება იაპონია და ქართულ წიგნებს შორის. იაპონიაში არანაირი პრობლემა არ არსებობს საკეისრო კვეთის. ჩვენმა კოლეგებმა და აქაური გინეკოლოგები, რომლებიც ჩემთან ერთად იაპონიაში იყვნენ, გაფართოებული თვალებით უსმენდნენ, როდესაც ჩვენმა მიან გინეკოლოგმა კოლეგამ გამოაცხადა, რომ იაპონიაში საკეისრო კვეთის პროცენტი არის 19 და ისინი ძალიან წუხან, რომ კიდე მეტია ეს არ უნდა იყოს ამდენია. ჩვენთან რამდენია 54. ეხლა წარმოვიდგინეთ, აი რა განსხვავება, ჩვენი პრობლემა ყოველი მეორე ქალი ირჩევს საკეისრო კვეთას. საკეისრო კვეთა სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გადაწყვეტილებით და ეს ათეული წლები არ იცვლება, არის 15%-ზე მეტი არ უნდა იყოს. თუ 15%-ს აჭარბებს, ეს უკვე საზიანოა და არ აუმჯობესებს პერინატალურ გამოსავალს, ანუ დედის მშობიარობის შემდგომ მდგომარეობას და ბავშვის ჯანმრთელობას. აპირიქით აუარესებს. საკეისრო კვეთის უპირატესობა და თქვათ ასეთ მისასალმებელია ის, რომ ვიდრე ეს ოპერაცია გაჩნდებოდა მედიცინაში, მანამდე იღუპებოდა ქალები იმ შემთხვევაში, თუ მენჯი იყო შეუთავსებელი, ბავშვის მდგომარეობა და ჩადგმა იყო არასწორი და ეს არის საკეისრო კვეთა გახლავთ გადაუდებელი ოპერაცია საჭირო შემთხვევაში და არა კომფორტი. იმიტომ რომ ეს თავის მხრივ ძალიან დიდ პრობლემას ქმნის. ეხლა ჩვენთან როგორი სიტუაციაა? ქალმა უნდა იცოდეს ერთი რამ, რომ დღეს უკვე აი ქალების არასწორი ან არასათანადო ინფორმირებულობის გამო, შიშების გამო, რომელსაც არ უხსნიან კონსულტირების დროს, ისინი აკეთებენ არასწორ არჩევანს და იმიტომ რომ მიანს ხშირად ურჩევნია ელოდოს არა 18 საათი და ნელა-ნელა მინდა გითხრათ თუ ელოდები და არ აკეთებს სტიმულაციას ორსულობის, შესაძლებელია ის ნელ-ნელა 10 ზოგ შემთხვევაში 8 განმეორებით მშობიარობა შეება 5-6 საათის შემდეგ, ისე უმტკივნეულად გაიხსნას და ისეთი ასე ვთქვათ ასატანი ტკივილებით მოხდეს მშობიარობა, რომ არც გაუტკივარება დაჭირდეს და ასეც ხდება ხოლმე. ყველაზე გონიერი ქალი ასე იქცევა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ისეთი დიდი ბედნიერება მოყვება ხოლმე იმ მცირეოდან ტკივილებს მშობიარობის შემდეგ, რომ შენ გებადება აბსოლუტურად უპრობლემო ბავშვი. აი ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება. თუ გაანალიზებ რა პრობლემები შეიძლება მოყოს შენ კომფორტს მშობიარობაში, მე არ მგონია თუ ქალმა იცის აი მის შესახებ დიდი სწორი ინფორმაცია აქვს, ასე შემთხვევაში რა პრობლემები შეიძლება მოყოს, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში აქვთ შიში, ტკივილი შიში ან სულისგან მოусმენიათ, ალბათ თუ პირველ მშობიარობა განსაკუთრებით მე რაც გამიგია და ირჩევენ, ასე ვთქვათ, უფრო ასე ვთქვათ, ცოტა უტრირებულად ადვილ გზას მშობიარობის. რა პრობლემა შეიძლება მოყოს თავად მშობლის და რა შეიძლება პრობლემა მოყოს ბავშვის ჯანმრთელობას საკეისრო კვეთის შემთხვევაში, თუ ეს არ არის გადაუდებელი და აუცილებელი და ესე ვთქვათ, მაგრამ რა შემთხვევაში აუცილებელი და გადაუდებელი. კი ბატონო. ძალიან კარგი შეკითხვა. მას მაყენებთ ხოლმე ესე ვთქვათ სწორ გზაზე და იმიტომ ჩვენ დრო მოკლე გვაქვს და ამიტომ შევეცდები გიპასუხოთ ამ კითხვებზე.
ესე იგი, ერთი რა აღნიშნეთ ჩვენ რომ ბავშვის წონა ბავშვის ასე ვთქვათ პოზიცია დაბადების დროს თუ ეს არის ჯდომით ასეთ შემთხვევაში და ვთქვათ არის 3 კილო და 700-ზე მეტი ასეთ შემთხვევაში ბავშვი უნდა დაიბადოს აუცილებლად საკეისრო კვეთით იმიტომ რომ თუ პირველშობი არის მით უმეტეს თუ ბავშვი თქვა პირის სახით წინდებარეობაა და არა კეფით წინდებარეობა ასეთ შემთხვევაშიც ბავშვი თუ არის ტერფით წინდებარეობა თუ არის თქვა ხელით ხანდახან ასე იგი წინდებარეობა გარდიგარდმო მდებარეობა გააჩნია როგორია მშობიარობის დროს ასეთ დროს საკეისრო კვეთა არის ერთმნიშვნელოვნად გადაუდებელი მაგრამ თუნდაც კეფით წინდებარეობა ბავშვი არის ნორმალური თქვა შესაძლებელია 3 კილო და 4-ით შეიძლება იყოს კეფა არის მაფიქსირებელი მშობიარობის დროს და მას ძალიან იოლად შეუძლია მოამზადოს სამშობიარო გზები მე არ ვიცი თქვენ და მე მგონი იმიტომ რომ ყველგან ყვები ამის შესახებ უნივერსალური ამბავია, როცა ჩვენ ველოდებით ბავშვის გადაწყვეტილებას. ბავშვის გადაწყვეტილების შემთხვევაში ის გვაგებინებს სომატური ჰორმონებით, რომ მზად ვარ დავტოვო დედის ორგანიზმი და დამოუკიდებელი არსებობისათვის. ეს არის მისი პირველი გადაწყვეტილება, თქო ძალიან ბევრი პრობლემები არის, მნიშვნელობა აქვს ერთი ფიზიკური ჯანმრთელობა და მეორე ფსიქოლოგიური. ბავშვი არის ამ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიმღები. თუ ჩვენ მას ვაძლევთ პირველი გადაწყვეტილების შესრულების უფლებას და ის თავისი ნებით იბადება, მთელი ცხოვრება ის არის დამოუკიდებელი, პრინციპული, სოციუმში ადვილად ადაპტირებადი და ძლიერი პიროვნება. ანუ მას არ დაუთრგუნეს პირველი გადაწყვეტილება. ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური თვალსაზრისით, ფსიქოლოგიური თვალსაზრისით. ეხლა რაც შეეხება ფიზიკურ ჯანმრთელობას. მინდა გითხრათ, რომ ესე კიდევ ვიმეორებ, საკეისრო კვეთა არის გამოუვალ სიტუაციაში მდგომარეობა, მაგრამ რა უპირატესობა აქვს ჯერ კიდევ ბოლომდე ამოუცნობი და შეუცნობელია, რას აკეთებს აი ვიწრო გასავლებში, თავის კომპრესიის დროს, რა ცენტრები ირთვება. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, გონებრივი განვითარების, დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების მიღების, ათვისების და ასე შემდეგ, ამაში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს აი ამ ვიწრო გზის გავლას. ეხლა რა მინდა რომ იცოდეს დედებმა, რა თქვა აი რაც აქ სადღაც მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. მიანი ძალიან იოლად გაყვება მათ კატეგორიულ მოთხოვნაში, იმიტომ რომ საკეისრო კვეთა კეთდება 15 წუთში, უმარტივესი ოპერაცია დედისთვისა უბრალოდ ხალი ვისაც უმშობი არის, მან იცის რომ რამდენიმე საათში მას შეუძლია აიაროს, ადგეს, გაიაროს, გამოიაროს, დავიშვებს მოუვარდონ. საკეისრო კვეთა ერთი ღამე რჩება ინტენსიურ განყოფილებაში. ის არის ჩვეულებრივი ოპერაცია, მას სჭირდება გარკვეული დრო რომ მოვიდეს თვითონ გონზე და ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი საათები და დრო რჩება შვილი მის გარეშე. ეს არის უბრალოდ ერთი კვეთა, ფენების კვეთაზე არის საუბარი ხო თავისთავად. საკეისრო კვეთის დროს ჩვეულებრივი ოპერაციაა და ძალიან მარტივად უყურებენ ამ ყველაფერს. ყველაფერს თავი დავანებოთ, მინდა გითხრათ, რომ საქართველოში უცნაურად იმატა განმეორებითი ორსულობის დროს, აი ნაწიბურში თუ მოხდა ესე იგი და ყველაზე იოლი და თხელი მინდა მოესწრა და ძალიან ხშირად ხდება სწორედ აი ნაწიბურში მომდევნო ესე იგი ბავშვის ჩამაგრება, საქართველოს სხრუში, ნიდაცია ქვე ამ სამედიცინო ენაზე. აი ასეთ შემთხვევაში უკვე ხდება მიმდინარეობს მომყოლის ჩაზრდა, არა ჩვეულებრივ როგორც უნდა მოხდეს საშვილოსნოს კეთლის კუნთოვან ქსოვილში, არამედ გადის მეზობელ ორგანოებში და ასეთ დროს თუ ხალი არ მოხდა მაღალ ვთქვათ კვალიფიცირებულ კლინიკაში აი ამ შემთხვევაში შეიძლება სიკვდილის სიცოცხლის მიჯნაზე გაიაროს და შეიძლება ძალიან ცუდად დამთავრდეს. რატომ? იმიტომ რომ იქ მეზობელ ორგანოებშია ჩაბმული, შეიძლება იყოს ინტენსიური სისხლდენა, ძნელდება მომყოლის მოშორება, ოპერაციული ჩარევა, ის კარგავს თავის რეპროდუქციულ ნორმას, იმიტომ რომ ამოიღონ საშვილოსნო და მრავალი პრობლემა მოყვება ხოლმე. აი ამ მეორე, მესამე საკეისრო კვეთა ეს გახდა ჩვეულებრივი ამბავი საქართველოში, იმიტომ რომ პირველ საკეისრო კვეთას იკეთებენ. კატეგორიულად არ შეიძლება. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ახლა მინდა ბევრი უარყოფითი გააჩნია და ბევრი პრობლემა აქვს საკეისრო კვეთის შემდეგ მდგომარეობას, მაგრამ ეხლანდელი სულ ახალი ვთქვათ სტატისტიკური მონაცემები რაც მე მაქვს გახლავთ ის რომ დროული ბავშვი რეანიმაციაში არ უნდა მოხვდეს. როდის ხდება დროული ჯანმრთელი ბავშვი ახალშობილთა რეანიმაციის განყოფილებაში? როდესაც იწყება ვითომ ესე იგი მოდით ვცადოთ სტიმულაცია და დავიწყოთ ფიზიოლოგიურ მშობიარობაზე ფიქრი, იწყება სტიმულაცია რასაკვირველია უფრო ამკუთრებს ტკივილს, იმიტომ რომ სტიმულაციის დროს ის დრო, რომელიც განკუთვნილია ნელა-ნელა ყელის გახსნისთვის, ჩქარდება, ამიტომ ტკივილის უფრო ინტენსიურია. თუ მაშინ ვერ დაიწყო თქვა გაუტკივარება და თუ ვინმეს უნდა რომ უმტკივნეულად იმშობიაროს, იქაც შეიძლება რომ გაუტკივარება დაიწყოს ძალიან ადრეულ ეტაპზე, თუ არ როგორც დაიწყება თქვა აი სამშობიარო მოქმედებები რეალური
ასეთ დროს რაც საკვირველია მშობიარობა შესაძლებელია დამთავრდეს უნდკინელოდ, თუმცა ამასაც თავის გარკვეული პრობლემები აქვს და თავში შევიკავებდი და დაველოდებოდი ნელა-ნელა ბავშვთან ერთად, იმიტომ რომ ბავშვის ასე ვთქვათ ორგანიზმი, დედის ორგანიზმს ეხმარება გაუტკივარებაში, ოქსიტოცინის 80% თვითონ გამოიმუშავებს, დედას ჰქონდეს ვთქვათ ჰიპერტონიული კრიზი, ამავდროულად აძლევს გაუტკივარებელად ვთქვათ ნეიროპეპტიდებს, რომლებიც დედის ორგანიზმს ვთქვათ გაუტკივარებას უკეთებს, იცავს სისხლდედებისაგან აგიოტენზინერს და ორს უგზავნის, რომ დედა არ დაიღუპოს სისხლდედებით. ანუ მთლიანად ზრუნავს თავის დედაზე, იმიტომ რომ მას არ ქონდეს პრობლემები და მე იწყებს თავის გაუტკივარებას. ანუ ბავშვი ისე გეხმარება, რომ თუ ეს დედაშვილის ჩვენ მეძახით ხოლმე სამშობიარო ვთქვათ სიმფონია, ესეთი ჰორმონალური დედაშვილის, რომელიც აი ისე ლაგდება ლამაზად, რომ თუ აცდი ამ პროცესს ბუნებრივად წავიდეს, ყველაფერი იდეალურია. ეხლა რა პრობლემაა ჩვენთან? როდესაც იწყება სტიმულაცია, საერთოდ აი რა ნიშნავს დედის ინფორმირებულობა და ამ წიგნში ეს წერია არაჩვეულებრივად ჩვენ რომელსაც მათ ვურიგებთ. ბავშვი, როდესაც დედის ორგანიზმში იმყოფება, სუნთქავს ამფიბიასავით. ანუ საშუალოს, ესე იგი, სანაყოფე წყლები ჩადის ფილტვში და ამოდის. რატომ? ალვეულას ამზადებს შემდეგ უკვე ჰაერით სუნთქვისათვის. თუ ჩვენ ვიწყებთ სტიმულაციას, ასეთ შემთხვევაში ალვეულაში იმაზე მეტი წყალი ჩადის, ვიდრე ჩვეულებრივ მდგომარეობაში. თუ ეს სტიმულირებული მშობიარობა დამთავრდა ბოლოს საკეისრო კვეთით, ბავშვი იბადება სველი ფილტვით, ჯანმრთელი, სახსალამათი დროული ბავშვი. თუ ეს ბავშვი გაივლის დედის გასავლებს, ანუ საშუალოსნოს დატოვებს ფიზიოლოგიური მშობიარობის გზით, აი ვიწრო გასავალში ბოლომდე იწურება ალვეოლა და თავისუფლდება სითხისაგან და ბავშვი, როდესაც გამოდის გარეთ, მას უკვე იგი დაიბადება ჩასუნთქვის დროს ალვეულა არის თავისუფალი და მზადაა ჰაერის ჩასასუნთქად. მაგრამ თუ ის დაიბადა საკეისრო კვეთით, ალვეულას ავსია წყლით, რასაც სველი ფილტვი ქვია და ასეთ შემთხვევაში ბავშვი შესაძლებელია მოხვდეს რეანიმაციულ განყოფილებაში. ამიტომ დედებმა უნდა იცოდნენ, რომ თუ უნდა ჯანმრთელი ბავშვი, ეს ერთი მნიშვნელოვანი და მილიონი ასეთი ვთქვათ რამ შეიძლება მოუყვეთ, იგივე ძუძუთი კვებაზე იმხელა უპირატესობა აქვს რძეს ხელოვნურ საკუთრებაში დარებით. მთელი მისი ცხოვრების ჯანმრთელობა, არა მარტო ახალშობილობის პერიოდში, არამედ დარჩენილი ცხოვრება ის დაცულია ონკოლოგიური პათოლოგიებით და ნეიროდეგენერაციული პათოლოგიების და 1000 სისტემური დაავადებებისგან, რომელიც ფაქტობრივად უმკურნებელია. შობიარობამდე მაქსიმალური ინფორმაცია უნდა მივიღოთ ყველაფრის. ეს არის თემა, რომელიც არ ეყოფა ძალიან ბევრი დრო, მაგრამ თქვენაც შეეძლოთ ეხლა თქვა ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები გავაკეთეთ და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობთ თქვენს მოგზაურობისთვის. უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის მრჩეველი ჯანდაცვის საკითხებში მედიცინის დოქტორი ქალბატონი ვერიკო ბაზიარი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით და საინტერესო თემაზე ვისაუბრობ დაგველოდეთ. Solo
გრძელდება ჩვენი გადაცემა და როგორც ცნობილია 8 ნოემბერს წმინდა ილია მართალ ჭავჭავაძის დაბადების დღე, მას 188 წელი სრულდება. აღნიშნულ თართან დაკავშირებით ილია ჭავჭავაძის საგვარეულო სახელმწიფო მუზეუმის ხადია განსაკუთრებით ემზადება და თემაზე სასაუბრო შემოგვიერთა ამავე მუზეუმის დირექტორი ბატონი ანდრია ვედუკაძე. ბატონო ანდრია, დილომშვიდობისა. ხადია ნებისმიერი თარიღი, ნებისმიერი მოვლენა, რომელიც წმინდა ილია მართალ ჭავჭავაძის უკავშირდება თქვენს მუზეუმში, განსაკუთრებულად აღინიშნება განსაკუთრებული სატვირთია და ასე ახლაც. რას გეგმავთ, როგორ აღინიშნება თქვენთან ილიას ჭავჭავაძის დაბადებიდან 188 წელი? კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მიესალმები საქართველოს ამ დილით და ერთი რამ არის, რომ ბოლო დადგა ის დრო, როდესაც ილიას დროშა და ილია ძალიან აქტუალური და ძალიან საჭირო გახდა. და ეს აუცილებელი უნდა დამდგარიყო ეს დრო და დადგა ეს დრო. მაგრამ აი ეს დრო ესე იოლად არ მოსულა. ძალიან რთულია. ილია ჭავჭავაძე არის აბსოლუტურად ეროვნულ ნიადაგზე და ტრადიციისთვის შექმნილი ადამიანი. ღირებულებების განმტკიცებისთვის შექმნილი ადამიანი და მოვლენილი ამ ქვეყანაზე. ამიტომ მის მიმართ დამოკიდებულება ჩვენი როგორც ახლა ამ ვალდებული ხალხისა, რომელიც მუშაობთ და ემსახურებთ ილიას სახელს, ეს ყოველწლიურად იყო უკაცრავად განსაკუთრებული მნიშვნელობისა. ტრადიციულად უკვე აი 2003 წლიდან ყოველწლიურად პრემიები გაიცემა ამ დღეს, საზოგადოება იკრიბება ერთმანეთს მივესალმებით და მიულოცავთ ილია ჭავჭავაძის დაბადების დღეს, იმიტომ რომ ეს მართლა მოსალოცი ამბავია. საყოველთაოდ და თანაც წარმოიდგინეთ ისე დროს, როდესაც ჭირი და საკუთარი სახლებიდან გაძევებული ენა, ქართული ენა ქონდა გაძევებული საკუთარი სახლებიდან. აი ამ დროს მოდის ილია ჭავჭავაძე და გვეუბნება რომ არა ხალხო, ამას ნუ გავაკეთებთ. ის არის ენა არის სახელმწიფოსა და ქვეყნის საფუძველი. ერთ-ერთი უმთავრესი რამ, რომელიც გარეშეც არაფრით არ შეიძლება. აი წელს ილია ჭავჭავაძის დაბადების დღე კიდევ არის ერთი რამით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ეს პრემიები გაიცემა, ორი ბიუსტი გაიხსნება კიდევ ილიას აღმართზე. ასე შევთანხმდით, რომ ამ ცენტრალური გზიდან ილიას სახლ-მუზეუმამდე ასასვლელ გზას დაერქმევა ილიას აღმართი. და თვითონ ამ ხეივანს უკდავთა ხეივანი. ილიას ბიუსტი უკვე დგას. ასახობშივე. და ეხლა იქნება დაიდგმება აკაკი წერეთელისა და გალაქტიონის ბიუსტები. და შესაძლოა პერიოდულად დაემატოს ბიუსტები. კი, ამას აუცილებლად დაემატება. უკვე მუშაობს არქიტექტორი მოქანდაკე რუსთაველის ბიუსტი იქნება
გასულ მომავალ წელს და ვაჟა-ფშაველას. და ცოტა მოგვიანებით კიდევ დაემატება მას გურამიშვილისა და ბარათაშვილის არჩეულებრივი და მე თანდათან ეს გამრავალ გაიზრდება. აი საბედნიეროდ ბევრი ყოფს ასეთი ვინც ამ ხეობაში. მერთმა მოგვიშალოს რა. საერთოდ როცა ვფიქრობთ ბოდიში სოფო აი ილიამ ჭავჭავაძეზე თანახმოვდება მისი დაბადების დღე თითქოს გადახედავ რაც ვიცით რაც გაგვიგია წაგვიკითხავს მის საქმეებს მის თავდამის ღვაწლს პირდაპირ შეიძლება ითქვას და ამ ღვაწლის გამოც იგი წმინდანად არის ხო კანონიზირებული შეუძლებელია თითქოს წარმოვიდგინო ერთმა ადამიანმა როგორ შეძლო ამდენი მაგრამ ხადე აქ ღვთის ხელია და თითქოს ალეგორიულად რომ თქვათ უყურებ ხო იმ დროისთვის ილია იყო საქართველოს და საქართველოს იყო ილია აი რაღაცა მოავლინა ღმერთმა რომ ეს მისია აიღო და იმიტომაც შეერქვა ერის მამა და ცხადე ამის გათავისება და არ შეიძლება ალბათ ჩვენ როდესმე ისე უბრალოდ აღნიშნოთ ალბათ ყველაზე კარგი აღნიშნვა მისი დაბადების ხდება რომ გავიხსენოთ ამ ადამიანის ღვაწლი და რის გამო გააკეთა ეს გავიხსენოთ ერთი და მივყვეთ ფეხდაფე მაგას გულისხმობ რის გამო გააკეთა ტოვარი რაც აქვს მას რომ როგორ ეს პასუხისმგებლობა გვაკისრებს თითოეული მოქალაქე რომ იყოს ძლიერი სახელმწიფო და ის ღირებულებები და ტრადიციები რაც არის ჩვენი რომ არ დაიკარგოს. ადამიანი საკუთარი ილიას ჭავჭავაძე რაც ამბობს, ჩემი მთავარი მიზანი რა იყო? აი ჩვენი თაობისო, არა მარტო ჩემი, არამედ ჩვენი თაობისო მიზანი იყო რა, ერთადერთი რამ დაკარგული მეობის დაბრუნება. ეს დაკარგული მეობა ნიშნავდა რომ ადამიანმა ამ პერიოდისათვის, როდესაც უკვე ილია ჭავჭავაძე ასპარეზზე გამოდის, იმდენად იმედგაცრუებული იყო და საკუთარი თავის რწმენა დაკარგული. რწმენა დაკარგა საკუთარი თავის ადამიანმა, ქართველმა ადამიანმა. აი ეს ქართველი ადამიანებისთვის რომ რწმენა დაებრუნებინა. ჩვენ თანდათან დავცილდით მერე და სულ ვამბობდით ერთ რაღაცას სამწუხაროდ. კი არ გავყევით ილიას გზას და ღირსების გზას, არამედ ვამბობდით რომ არა ჩვენ არაფერი შეგვიძლია. ჩვენ არაფრის მაქნისი ვართ. ჩვენ აბა როგორ აბა ჩვენ და აი იმდენჯერ ვიყარეთ თავზე ნაცარი, რომ გახდა სხვისი ხელის შემყური გავხდით. აი ზუსტად ამას გეუბნებოდა რომ სხვისი ხელის შემყური არ შეიძლება ადამიანი გახდეს და როდესაც ადამიანი ხდება სხვისი ხელის შემყური, მე ერიც ასეთი ხდება. და აი არა უსასოთ ვართ ჩვენ მარტონი ვართ და ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია და ჩვენ როგორ შეიძლება რაღაცა რატომაც არა არც ნიჭი აკლია ქართველ ადამიანს არც გარეგნობა აკლია და გარემოა ისეთი და სამყარო გვაქვს ისეთი სადაც ცხოვრობთ ჩვენ ქართულ მიწას გულისხმობ რომ ყველაფერი გამოვა თავარი არის გვიყვარდეს და მოუაროთ რა ორი თავარი რაღაც გვიყვარდეს მოუაროთ. თუ არ გვეყარება ვერ მოუვლით რა. თუ ვიღაცა მოგვავლევინებს ამას, უკვე ვაიჩვენს პატრონს. დიახ. რა შეეხება მუზეუმში ამ დღესთან დაკავშირებით, როგორც ახსენეთ, თქვენ პრემიები გაიცემა და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ გამარჯვებულებზე, ნომინაციებზე, ასე ვთქვათ, რაშიც გაიცემა ეს პრემიები. და როგორ მოხდა შერჩევა ზოგადად ამ გამარჯვებულების? საერთოდ ტრადიციულად ასე ხდება რომ კომისია იკრიბება კომისია არჩევს ვინ შეიძლება ვიზა შეიძლება მსჯელობა უკაცრავად ხო და მე უკვე გამომჟღავნება ხდება 12 სექტემბერს ილია ჭავჭავაძის გარდაცვალების დღეს ლაურეატებს ვაცხადებთ და მე ილია ჭავჭავაძის დაბადების დღესზე უკვე ზეიმობთ ამ ლაურეატების დაჯილდოებით. 8 პრემია არის საერთოდ ეს არის პოეზიაში, პროზაში, თარგმანი, კრიტიკა და პუბლიცისტიკა. არის ხელოვნებაში, საბავშვო ლიტერატურაში და ჰუმანიტარულ მეცნიერებაში და ერთი მედალი განსაკუთრებული ღვაწლისათვის. მარა და ყველგან საქართველოს მე ვარ შენთან. ეს არის წელიწადში ერთი მედალი გაიცემა. იქ თუ შეიძლება რომ რომელიმე ნომინაციაში ორი კანდიდატის იყოს, აქ გამორიცხული ეს ერთი ჯილდოვდება მხოლოდ წელიწადში.
და წელსაც მომხსენებათ იცით რა არის საქართველოში თვით გამოხატვის ერთ-ერთი ძალიან ისეთი ხელოვნება განსაკუთრებით ხელოვნებაში ძალიან ბევრი ადამიანი გამოჩნდა ისე არ არის რომ მორჩა დამთავრდა რაღაც არის ხოლმე პაუზა კეთდება და ეს არის ლოგიკური შედეგიც იმისა რომ თითქოს რაღაცნაირად ისვენებს ყველა პერიოდს ახასიათებს. ყველა პერიოდს ახასიათებს რაღაცა პერიოდი და მე იწყება ისე და ძალიან ბევრი სხვადასხვა ცოტა რა თქმა უნდა მდარეც ძალიან ხშირია, იმიტომ რომ თავისუფალია ბეჭო და არავინ არ არის არაფერში შეზღუდული, შეუძლია თავისი სახსრებით დაბეჭდოს რომანის, ლექსიც და ასე შემდეგ. ამდენად არ არის ეს და ბევრია. ყველას მოგეხსენებათ სამწუხაროდ მიაჩნია რომ ის იმსახურებს არიან უკმაყოფილობებიც არიან გახარებულები და ბედნიერებიც არიან აი მაგალითად წელს მედალი ვისაც უნდა გადავცეთ ეს არის დავით მუსხელიშვილი მე აკადემიკოსი მეცნიერი მას რო დაურეკე და უთხარი რომ მედალი მოგენიჭათ თქვენ მეთქი და ჯერ იმდენად დაებნა შოუის სიარული ისეთი აღარ შეუძლია გარეთ ვერ გამოდის და იმდენად გახარებული იყო და იმდენად ბედნიერი ან საიდან გაგახსენდი თუ ან რატომ როგორ და რა ვეღარ გამოხატავდა ადამიანის სიხარულს ისეთი ბედნიერი იყო რა ეხლა ამას რა არის იცით ეს არ შეიძლება ვერ ითამაშებ ამას იმიტომ რომ ეს მართლა დიდი რამ არის ილია ჭავჭავაძის სახელთან რაც არის დაკავშირებული ამის ღირსი რო ხდები ადამიანი მასთან ესე იგი თითქოს რაღაცნაირად გაახლოებს უფრო მეტად რა თქმა უნდა ჩვენ გულისხმობთ რომ არიან საქართველოში და იქნება ყოველთვის ისეთი ვინც იმსახურებს ილიასთან სიახლოვეს. ილიასთან ტოლობა გამორიცხული არის. მაგრამ სიახლოვე ყოველთვის შეიძლება რაც უფრო ახლოს მიხვალ ის არ მიგიშვებს ის სიახლოს რომ ძალიან ხელი გადახვიო. ასე არ არის რა ილია ჭავჭავაძეს ხელს ვერ გადახვევ. ეს არ არის ისეთი არ გაგიშინაურდება ისე რომ ხელი გადაგახვევინოს და ამ ხარზე ხელი წამოგარტყმევინოს. ეს გაძლევს იმ საშუალებას რომ გახდა ღირსი მიახლოების თუნდაც და ეს არის შრომაზე და მოწაუბრება. ეს აუცილებელიც არის. ეს თვითონ მოითხოვს მისი ღვაწლი ისეთი იყო რომ ამ სიახლოვეში სამშობლოს ვინცაც ძალიან უყვარდა, ვინც ერთგულია თავის ქვეყნისა, ის უკვე მიახლოებულია. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა და მართლაც ერთმანქნას რომ ჩვენ რაღაცით მაინც მიმსგავსეთ სულია მართალს იმ თავდადებაში, იმ ღვაწლში, იმ ქვეყნის ერთგულებაში, რაც თელი მისი ცხოვრების განმავლობაში იყო თამდები მისი. მაგრამ და ყველგან საქართველოს მევაშინგტონი და აი ეს ალბათ უნდა იყოს ჩვენი მთავარი რეფერენცი ცხოვრების. დიდი მადლობა. მადლობა ბატონ ანდრე. ილია ჭავჭავაძე საგურამო სახელმწიფო მუზეუმის დირექტორი, ბატონი ანდრია პეტროვაძე გულისაუბრებდა. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობას მოგახსენებთ რომ თქვენთვის ზურგასი დრო ჩვენ დაგვიწვეთ. კახა მიქაშვილი, სოფიო კუჭავა თქვენთან ერთად ვიყავით ამ დროის განმავლობაში. ნახვამდის.